მოგესალმებით. ეხლა ჩვენ განვიხილავთ უკვე მზის ასპექტებს. დავიწყოთ მზისა და მთვარის ასპექტებზე საუბრით. ძალიან მნიშვნელოვანი არის აქ რომელი პლანეტა, საერთოდ ზოგადად როცა ასპექტებს განვიხილავთ, რომელი პლანეტა რომელ ნიშანში არის, არის ძლიერი თუ არა მისი მდებარეობა, ასევე სახლის მიხედვითაც არის თუ არა ძლიერი სახლში მდებარეობა, ორი პლანეტის თქვათ. როდესაც საუბრობთ აქ მზის ასპექტზე, მთვარესთან ძალიან მნიშვნელოვანი არის ჯერ ნახოთ რომელ ნიშნებში არის ეს ორი ზონა, ორი ენერგია, ესე რომ ვთქვათ, რადგან ვთქვათ, თუ არის მზე ლომში, მზე კირჩხიბში, მთვარე კირჩხიბში, ხომ? ეს უკვე ძალიან ცვლის სიტუაციას და როდესაც არის ორივე ნეიტრალურ ნიშანში, ესეც ცვლის სიტუაციას. როდესაც არის ერთი ძლიერ კომბინაციაში, მეორე სუსტში, ესეც ცვლის მნიშვნელობას ასპექტების. მაგალითად, როდესაც არის მზე, ზოდიაქოთი ადამიანი არის ვერძი, ან არის მაგალითად ლომი, ესეთი მზე უკვე ძლიერი არის. ესეთი მზე უკვე საკმაოდ ძლიერად გამოხატავს ფსიქოლოგიურ ენერგიას, ხო? ფსიქოლოგიური რაც ნიშნავს? მე იდენტიფიკაცია ხდება უკვე საკმაოდ ძლიერად. და მთვარე ეს არის დაკავშირებული ჩვენ ემოციებთან, ჩვენ ქვეცნობიერთან. საერთოდ რას ნიშნავს უარყოფითი ასპექტები, რო განსაზღვროთ, ეხლა თუნდაც მაგალითად მთვარის და მზის ოპოზიცია, მაგალითად კვადრატურა, ხო? მთვარესა და მზეს შორის. რას ნიშნავს ეს, როგორ შეგვიძლია დავინახოთ რეალურ ცხოვრებაში ეს ასპექტები? მზე ეს არის ჩვენ ცნობიერი მე, ანუ ცნობიერად რომ ვირჩევთ რაღაც გადაწყვეტილებას ვიღებთ ცნობიერად, ხომ? რომ აი ეს მე მჭირდება. ლოგიკურად ეს არის ძალიან კარგი ჩემთვის. მთვარე ეს არის რომ მე აი ესე ვგრძნობ, არ ვიცი სწორია თუ არა, მაგრამ მე ესე ვგრძნობ და რა ვქნა. როდესაც არის მზისა და მთვარის ზონების კონფლიქტი, აქ უკვე ნიშნავს, რომ ადამიანი იღებს ემოციურად გადაწყვეტილებას, მაგალითად არის ისეთ ადამიანთან, რომელსაც შინაგანად მას უნდა ყოფნა, მაგრამ გონება ეუბნება, რომ ეს არაპრაქტიკული გადაწყვეტილება არის. ეს არ მოგიტანს შენ კარგს, ესე რომ ვთქვათ, ხო? აი დაახლოებით, აი ესეთი რამ არის, როდესაც ხდება კონფლიქტი მზესა და მთვარის შორის, რომ ადამიანი ან უწევს არჩევა მზის პრინციპის და მთვარის უკან დახევა, მაგალითად, მე რაღაც არ მინდა გავაკეთო შინაგანად, ემოციურად, მაგრამ მე ეს უნდა გავაკეთო, იმიტომ რომ პრაგმატულად ეს კარგი არის ჩემთვის. ასეთი არჩევანის წინაშე დგება ადამიანი ყოველთვის, როდესაც პრობლემა აქვს მთვარეს და მზეს ერთმანეთთან, მაგალითად, არის ან ოპოზიცია, ან კვადრატურა. როდესაც არის ჰარმონიული მთვარე და მზე ერთმანეთთან, ასეთი ადამიანი ყოველთვის არის დაბალანსებული. არის ესეთ ადამიანთან, როგორიც მას უნდა გონებითაც და შინაგანათაც. კონფლიქტი არ არის ემოციასა და ცნობიერს შორის, ესე რომ ვთქვათ. და კვადრატურის შემთხვევაში ან ოპოზიციის ყოველთვის დგება ადამიანი იმის წინაშე, რომ აკეთებს რაღაცას, მაგრამ შინაგანად მას ეს არ უნდა. ან არ აკეთებს რაღაცას, მიყვება იმას, თუ მთვარე აქვს უფრო ძლიერი, ესე იგი ის უფრო ემოციურ საწყის მიყვება და არა რაციონალურ საწყის, ცნობიერმეს და შესაძლებელია სულ გამოსდიოდეს დაუფიქრებელი, აი ჭალებში ვამბობ, დაუფიქრებელი ემოციების ნაკარნახევი გადაწყვეტილება, რომელიც საბოლოო ჯამში შეიძლება მას პრაქტიკული კუთხით აზიანებდეს. ესეთი რამ, რომ ყოველთვის ისეთი არჩევანი უწევს ადამიანს, რომ აი ცნობიერსა და არაცნობიერს შორის ხდება კონფლიქტი, იწვევს შინაგან კონფლიქტს, რომელიც იწვევს ნერვიულ დაძაბულობას, გადაღლას, გამოფიტვას და ცხოვრებით უკმაყოფილებას ბევრ საკითხებში, ხომ? აი, აქ შეგვიძლია დავინახოთ, რომელი უფრო ძლიერი არის. თუ მზე არის ძლიერი, ესე იგი, ისევ ვიმეორებ, რაციონალიზმი, პრაგმატულობა, ცნობიერი მე, რომ ეს უკეთესია, დომინანტი ხდება. თუ მთვარე სუსტი არის, უკიდურესად სუსტი თუ არის, აქ შეიძლება თხის რქაში იყოს, მთვარე შეიძლება მორილში იყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.
ანუ აქ ხმორიელი კიდე არა უშავს თხის რქა გაცილებით პრობლემური არის მთვარე თხის რქის ზოდიაქოში, იმიტომ რომ საერთოდ ვერ ახდენს შინაგან ემოციებთან პრაქტიკულის გარდა სხვა კონტაქტს, ემოციებთან სხვა კონტაქტს ვერ ახდენს ადამიანი და განსაკუთრებით უფრო პრაქტიკული ხდება გადაწყვეტილებები. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ რომელ ნიშანში არის, რომელ სახლში არის ასევე ეს ასპექტები, ამასაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. იმიტომ რომ მთვარე ეს არის ჩვენი სურვილები, შინაგანი, პასიური, ქალური ენერგიის ზონა არის მთვარე და პასიური სურვილები, რომელიც ჩვენ შეიძლება არაფერი არ გავაკეთოთ, მაგრამ გვინდა იმ სფეროში, რომ ისე იყოს ყველაფერი, როგორც რომელ სახლშიც არის მთვარე. მაგალითად, როდესაც მთვარე ყავს ადამიანს მე-11 სახლში, აქვს ძლიერი სურვილი იყოს თავისუფალი, თავისუფლება გქონდეს გარშემო, სოციალური იყოს, გახსნილი მეგობრების ატმოსფეროში ცხოვრობდეს, მოღვაწეობდეს, იყოს რაღაც ჩართული ესეთ სოციალურ პროექტებში, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამას გააკეთებს. თუ მარსთანაც არის ასპექტი, რა თქმა უნდა, შეიძლება უკვე მარსი მას მოუტანს იმ სურვილების დაკმაყოფილებას შინაგანის, მაგრამ მთვარე მაინც არის პასიური ენერგია, რომელსაც აქვს სურვილი. როდესაც არის მზისა და მთვარის დაძაბული ასპექტი, აქ უკვე ხდება სერიოზული არევა და ცხოვრებაც ესე არის ხოლმე, რომ არჩევანი უწევს იმაში ადამიანს, რაც შინაგანად არ უნდა, მაგრამ რაციონალურად უნდა. ანდა ახდება ისე, რომ პირიქით ადამიანს უჭირს საკუთარი პრინციპების დაცვა, თქვათ, რაციონალურად ცნობიერი მის პრინციპების დაცვა უჭირს. აქ შეიძლება ადამიანს და ემოციებს და გრძნობებს უფრო მიყვება. საერთოდ ასტროლოგიაში არის ამაზე საუბარი, საიდან წარმოვიდა ეს პრობლემა, ხომ? ახლა დედის ხატი, ქალური საწყისი არის მთვარე, მამის ხატი არის მზე. საერთოდ ესე წერია, რომ ბავშვობიდან წარმოიშვა ეს პრობლემა, როდესაც, ეს პირდაპირ ესე წერია, რომ დედა ერთს ეუბნებოდა, მამა მეორეს ეუბნებოდა. ახლა რას ნიშნავს ეს? მაგალითად, დედა ეუბნება ბავშვს, რომ იქ არ წახვალ, მამა ეუბნება, წადი, რა პრობლემა არის. ანუ ხდება რაღაცნაირად ორი განსხვავებული ენერგიების აღრევა. ან შეიძლება ხდებოდეს ისე, რომ ეს რამდენად ესი არის, არ ვიცით, მაგრამ საერთოდ ჩემი დაკვირვებით, მშობლები ყოველთვის ისეთი პირენ როგორიც არიან, უბრალოდ გაჩნია ბავშვს იმას რა ასპექტები აქვს და როგორ იღებს მშობლების მესიჯებს. როცა ბავშვის რუკაზე ვხედავს, თქვათ, ამ ოპოზიციას, ამ კვადრატურას, მთვარე მზის, ეს ნიშნავს, რომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის მშობლები იყვნენ შეთანხმებულები მოქმედებაში. ერთი შეიძლება იყოს ძალიან სხვანაირი, მეორე სხვანაირი კი გასაგებია, მაგრამ მაქსიმალურად მოხდეს რაღაცნაირად ბავშვთან სანაბარი მესიჯების მიწოდება. ეს ასევე დაეხმარება დამუშავებაში, აი ამ შიდა კონფლიქტის, ხომ? რამდენად ესე არის, არ ვიცი, რამდენად ესე ყალიბდება მართლა ბავშვობიდან ეს ამ კვადრატურის ან ოპოზიციის ენერგია, მაგრამ საერთოდ ასტროლოგიაში მთვარე მაინც ბავშვობასთან არის დაკავშირებული და რაღაცა იყო ბავშვობაში ცოტა ისეთი შეუთანხმებელი ურთიერთობები. ჰარმონიული ასპექტების შემთხვევაში ეს არის იდეალური, სხვათა შორის ძალიან ბევრს აღწევენ ცხოვრებაში ამ ასპექტის დახმარებითაც გააჩნია მთლიანად რუკას, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ იყო მაინც ჰარმონია მშობლებთან ერთმანეთში, ეს არ ნიშნავს, რომ შეიძლება გადასარევი ურთიერთობა იყოს, მაგრამ ბავშვი თვითონ ხედავდა ძალიან ისეთ ლოგიკურ, ნაყოფიერ თანამშრომლობას მშობლებში და ხედავდა რაღაც შეთანხმებას, ურთიერთშეთანხმებას და ბავშვს ეს მოდელი უჯდება შემდგომ, რომ არ არის პრობლემა, ცნობიერი და არაცნობიერი დაითანხმო, თქვა და გადაწყვეტილება მიიღო ისეთი, რომელიც ურთიერთკონფლიქტს არ გამოიწვევს. მე მაინც ფიქრობ, რომ ეს ასპექტი საკმაოდ დადებითი არის ჰარმონიულის შემთხვევაში, იმიტომ რომ თუ სხვა ასპექტები, სხვა პლანეტები რაღაც დონეზე ახდენენ ჩავარდნას, შიდა კონფლიქტი ემოციურსა და ცნობიერს შორის არ ხდება აქ და ეს ერთ-ერთი ძლიერი ფსიქიკის, ძლიერი ჯანმრთელობის პოტენციას ქმნის, ესე ვთქვათ, ეს ასპექტი და ძალიან მნიშვნელოვანი არის. ასევე მთვარე მზის ასპექტის შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ვთქვათ, რომ კაცების შემთხვევაში
ფანტასტიკურად ესმით ქალების, იმიტომ რომ მზე მთვარე ეს არის ორი საწყისი და ქალებთან ურთიერთობას მიანიშნებს და მამაკაცები ჰარმონიულად ურთიერთობენ ქალებთან, ესმით მათი ყოველ შემთხვევაში და ისინი არ ახდენენ მათი ეგოს დათრგუნვას. კვადრატურის შემთხვევაში ეს არის ძალიან გაუგებრობები იმებთან, საპირისპირო სქესთან, არ ესმით ხშირად, ან თვითონ არ არიან მიღებულები და გაგებულები მამაკაცებისგან, ან ქალებისგან. და ქალების შემთხვევაში მამაკაცებთან აქვს ძალიან ჰარმონიული და ნორმალური ურთიერთობები. იმიტომ რომ არ ჩაგრავენ ემოციებს რაციონალიზმის ხარჯზე და ასევე პირიქით. შესაბამისად, ეს აძლევთ ენერგიას, რომ გქონდეთ ძალიან ნორმალური ურთიერთობები საპირისპირო სქესთან, რომელიც არ უნდა იყოს ორივესთვის ძალიან პოზიტიური ასპექტი არის. დაძაბული ასპექტების შემთხვევაში პირიქით ხდება უკვე ცოტა გაუგებრობები, რაღაც გაურკვევლობებიც კი და ხდება რაღაცნაირად გათიშვა. შეიძლება სხვა ასპექტებმა მოკაჩოს ეს, მაგრამ რაღაც ხინჯივით იძლევა მაინც და რაც მთავარია, მთვარე მზის კვადრატურის ან ოპოზიციის შემთხვევაში ადამიანს ძალიან უჭირს საკუთარ ემოციების გაგება. განსაკუთრებით თუ მთვარე სუსტი არის. თუ მთვარე სუსტი არის, ეს ემოციების გაგება, საკუთარი მოთხოვნილებების გაგება შეიძლება ძალიან გვიან გაიგოს, განსაკუთრებით თუ აქ სატურნიც არის ჩართული, გვიან გაიგოს რა უნდა მას სინამდვილეში, როგორი მოთხოვნილება აქვს მას ცხოვრებაში, რაღაცეების მთვარის ზონა განსაკუთრებით ეს არის დიდი სურვილი, რაღაც რომელ სახლშიც მთვარე ყავს იმ სფეროში კონდეს ადამიანს იმ სფეროსთვის დამახასიათებელი გარემო და როდესაც არის ნეგატიური ასპექტები, ადამიანს უჭირს ძალიან საკუთარ თავთან კონტაქტი და გარკვევა რა სურს მას. ცნობიერი მზის შემთხვევაში თუ არის აქ სუსტი ძალიან მზე, ან ცოტა რთული ასპექტებით, დაზიანებული ასპექტებით, აქ უკვე თითქოს ცნობიერი მეს გარკვევა უჭირს ადამიანს. რა უნდა მას ცნობიერი კუთხით? ცნობიერი რას ნიშნავს? მაგალითად, რა არის ჩემთვის კარგი, პრაგმატული, რა მინდა მე მართლა გონებით, მისწრაფებით, ჩემ ეგოს დასაკმაყოფილებლად. მთვარე არის რა მინდა მე ჩემი ემოციების დასაკმაყოფილებლად, ხო? აი, ამათ შორის არის კონფლიქტი და საჭირო არის ცოტა ეტაპობრივად ჩაღრმავება და სწავლა ჭირდება, გააჩნია აქ უკვე რომელია ძლიერი, რომელია სუსტი, რომელ სახლებში არის ორივე. აი, ამას აქვს მნიშვნელობა შემდგომ როგორ უნდა იმუშაოს ამ კონკრეტულ ასპექტებზე ადამიანებმა. ძალიან საინტერესო მდებარეობები არის სხვათა შორის ეს და საინტერესო ასპექტი არის ადამიანების ცხოვრებაში. თითქოს ისე არ ჩანს, იმიტომ რომ მთვარეს ჩვენ მაინც დიდად ვერ ვხედავთ, ხომ? ეს ადამიანის ძალიან პირადი სამყარო არის და თვითონ მას შეიძლება აწუხებდეს, ან ბოლომდე ვერაც ცნობიერებდეს ადამიანი, რომ მას ეს აწუხებს, მაგრამ რაღაცა შიდა კონფლიქტი, შიდა დისკომფორტი კონდეს. თუმცა აი, შეიძლება მზის სხვა ასპექტები უფრო შეგვეხოს ჩვენ ვიღაცის ან ახლობლის მთვარე მზის ასპექტი ნაკლებად გვეხება ჩვენ, მაგრამ მაინც თვით გამოხატვას კარგ შემთხვევაში მაინც ძალიან კარგად ახდენს ადამიანი ემოციების და რაციონალიზმის ურთიერთკავშირის გამოხატვას. ძალიან კარგად ახერხებს და ძალიან მნიშვნელოვანი და ისეთი პოზიტიური ასპექტია. თუ არის დაძაბული ასპექტი მთვარე მზის შორის, აქ უკვე მნიშვნელოვანი არის, რომ ზუსტად დაამუშავოს ადამიანმა ეს შიდა კონფლიქტი და რაღაცნაირად ისწავლოს კომპრომისები, ან ემოციების რაღაცნაირად მართვით, ან რაციონალიზმის და აი რაღაცნაირად დაკვირვება არის საჭირო მან და კომპრომისის მოძებნა. არც მზის პრინციპის მიხედვით არის მნიშვნელოვანი, რომ მხოლოდ ამის მზის ინტერესები იქნას დაცული და მთვარის უგულებელყოფილი და არც პირიქით. ანუ აქ საჭიროა რაღაც კომპრომისის მოძებნა. უნდა ისწავლოს ადამიანმა, რომ არც ერთ ხარეს არ აწყენინოს, არც დედას, არც მამას, ესე რომ ვთქვათ და რაღაცნაირად კომპრომისი მოიძიოს ამ ყველაფერთან. აი ეს იყო სულ დროებით.